Premieris interpelația da parlamenti din gazevebuli gubas sanigidze. Sakartvelos mtavrobis metauris sakanomdeblo organoshi deputatebis kitkhvebze sapasukhot mivida. Globaluri saptkhe da shida destabilizatsiis mtsdelobebi. Irakli Gharibashvilma kidev ertkhel khazgasmit tkva, rom sakartvelos ar khqavs omistvis ganqobili mtavroba. Pirikit khelisuflebis amutsana mshvidoba da stabiluroba. Ქვეყნის შიდა და გარემო მტრებმა კი წააგეს ესეც მთავრობის მეთაურმა თქვა და ის პროვოკაციები გაიხსენა რომლებიც ბოლო დროს არაერთხელ იხილა საზოგადოებამ უპასუხა ცალკეულ პარტნიორთა კრიტიკას აღნიშნა ეკონომიკის წინსვლა და მთავარი რომ საქართველოს ადგილი არის ევროპაში და რომ ქვეყანა გახდება ევროკავშირის წევრი სხდომას ინციდენტების გარეშე არ ჩაუვლია და ამ შემთხვევაში მთავარი გმირი გუბასანიკიძე იყო რომელიც შეურაცხყოფისათვის პარლამენტიდან გააძევეს ნათია სონგულაშვილის რეპორტაჟი Când dângre tu cu ecran ertel, dar meoret ar da gângre vinept. Premier-ministri parlamentii concretul examni la bit dam tavarik it cuit mi vida. Când s-a dgahart, ai aset vitare beș. Rume cu ecran semsa curibia. Premier-ministri skit huas pasuhi vergas se sirak li Gharibashvilma ki sakutar gamusloshi axsna tu sad dgas realurat opozicia da kveqana ra gamtsvebis tsinashia. Chveni kveqnis istoriul mitsebze dgas okupanti kveqnis ჯარები. Რეალური საფრთხე დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე არის სწორედ ის გეგმა შეთქმულება რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე წინააღმდეგ არსებობს. Ეს არის ეგრეთ წოდებული უკრაინიზაციის გეგმა. Სამწუხაროდ უკრაინის ხელისუფლების მიერ გაცხადებული მიზანი პირდაპირ სამხედრაში მოდის მეხუთე კოლონის მიზნებთან. Საფრთხე იმისა რომ ქვეყანაში გადმოიტანონ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მყოფმა მტრულმა ძალებმა შეეცადონ დესტაბილიზაციას და გადმოიტანონ ომი, არსად არ წასულა. Ქვეყანა ვერ გაუძლებს ახალ ომს. Ჩვენი მთავარი ამოცანა, მათ შორის თქვენიც, ოპოზიციის წარმომადგენლებო, უნდა იყოს ერთიანობის შენარჩუნება. Premieris განცხადებით მტერმა წააგო Irakli Gharibashvilma იმ გეგმებზე ისაუბრა რომლის განხორციელებაც ქვეყნის შიდა და გარე ძალებს სურდათ. 2021 წლის 1 ოქტომბერს დაკავებული იქნა უკანონო შემოსული, შემოპარებული ყოფილი პრეზიდენტ სააკაშვილი. Ეს პერიოდი ემთხვევა ზუსტად იმ პერიოდს, როცა საუბრები უკვე დაწყებული იყო და ჩვენ სხვა ინფორმაციების გაგვაჩნდა. Ჩვენი პარტნიორებისგანაც რომ მოსალოდნელი იყო უკრაინაში ომის დაწყება, მიზანი სააკაშვილის შემოსვლის იყო მომზადება ნიადაგი ფონის იმისა რომ საქართველოსში დაწყებულიყო ომი. Რა თქმა უნდა ეს გეგმა ჩაუვარდა ჩვენმა ქვეყნის შიდა და გარემო მტრებმა წააგეს. Მეორე მსდელობა ეგრეთ წოდებული თვითმფრინავების საქმე, მაშინ ძალიან ბევრი ადამიანი დაჟინებით მოგვიწოდებდა ჩვენ, ჩემთანაც ხო პირდაპირ საუბრები, მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქეების მხრიდანაც რომ საქართველოს მთავრობას მიეცა ნებართვა, ეს ხო ოფიციალური ნებართვა მინდა საზოგადოებისთვის განმარტო. Რომ მიიღო თვითმფრინავები, ჩარტერული თვითმფრინავები უკრაინიდან, რომლებიც წაიყვანენ შემდგომ უკვე მოხალისეებს და მებრძოლებს. Ეს იყო პირდაპირი პროვოკაცია. საქართველოს დააბრალებდნენ, რომ ეს რომ იგი უკვე პირდაპირ არის ჩართული უკრაინის ომში და კონფლიქტში, რაც რა თქმა უნდა ძალიან ძიმე შედეგები დასრულდებოდა. მესამე მსდელობა შეგაცენებს, უფასო მეგობრებო, ეგრეთ წოდებული კანდიდატის სტატუსის არ მიცემა, რომ ეს რა თქმა უნდა უსამართლო გადაწყვეტილება 7-8 მარტს. Საზოგადოებრივი აქციების ორგანიზებაში პირდაპირ იყო ჩართული ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონა და მათ მიერ მართული ექსტრემისტული, რადიკალური, ანარქისტული ძალები, მათ მიერ კონტროლირებული მათი ახალგაზრდული ორგანიზაციები, ნაცმოძრაობის, გირჩი მეტი თავისუფლების, ეგრეთ წოდებული ფრანკლინის კლუბის, ანარქისტული მოძრაობები, ყველამ კარგად ნახეთ მოლოტოვის კოქტეილების როლა, ქვების როლა, პოლიციის მართულებით. Და ასე შემდეგ, ეს იყო ძალადობრივი აქცია, რომელიც ხელისუფლებამ თავისი გონიერები და სიმტკიცით მოიგერია და ყველა სათანადო ადგილი მიუჩინა. Irakli Gharibashvilma ისაუბრა ევროინტეგრაციის გზაზე ხელისუფლების მიღწევებზე და ამ მიღწევების პარალელურად ოპოზიციის ქმედებებზე. პრემიერ-მინისტრის განცხადებით დღეს ქვეყანას ანტიეროვნული ოპოზიცია ხავს. საპარლამენტო ტრიბუნასთან Irakli Gharibashvilma ევროპარლამენტართან ნაწილსაც უპასუხა. ევროპარლამენტმა მიიღო მორიგი სამარცხვინო რეზოლუცია. Თითქმის ტოლობის ნიშანი დაუწერეს სააკაშვილსა და ჩვენს ქვეყანას საქართველოს. იგი არის დეკლარირებული დადასტურებული კრიმინალი. ამის მიუხედავად გვითხრეს რომ ეს ყველაფერი არ აინტერესებთ. ეხლა რა გვითხრეს კეზერაშვილზე? ადამიანი რომელიც არის ელიტური კორუფციის ფუძემდებელი საქართველოში, მძარცველი, ჯარის, ბიზნესის რეკეტიორი,
და ევროპელი პენსიონერების ზარცველი ქურდი. Გეზერაშვილზე გვეუბნებიან რომ არ აინტერესებთ რომ ეს კაცი იყო ზარცველი, იგი არის კრიმინალი, მაგრამ არის მათი კრიმინალი. ასევე გვესაუბრეს და მოგვიწოდეს მედია მენეჯერის გვარამიას გათავისუფლების თაობაზე. გვარამია იყო ადამიანი რომელიც ერთ-ერთი მთავარი ბოროტმოქმედი, შემოქმედი იყო ამ დანაშაულებრივი სისტემის. Იგი იყო პროკურორის მოადგილე, იყო ჩართული პირდაპირ მაგალითად იმედის წარმოების საქმეში, მისი უშუალო მონაწილეობით მოხდა აღნიშნული დანაშაულებრივი საქმის განხორციელება. ბატონ გვარამიძეს გვეუბნებიან რომ მიუხედავად იმისა რომ მან გაძარცვა ახლა თავისი კომპანია, კერძო კომპანია, მოიპარა 5 მილიონზე მეტი, არ გვაინტერესებს ის არის ჩვენი კრიმინალი. ეს არის შეურაცხყოფა ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის. Თუ ევროპას და ჩვენს ევროპარლამენტარებს და ჩვენს ევროპელ კოლეგებს რეალურად სურთ პოლარიზაციის დასრულება, მათ უნდა მიანიჭონ კანდიდატის სტატუსი. ეს მოხსნის ყოველგვარ კითხვებს, ყოველგვარ სპეკულაციებს, დაასრულებს მათ ამ დესტრუქციულ და რადიკალურ, ასე ვთქვათ, მოქმედებებს და რეალური მიზეზი აღარ დარჩება ჩვენს ექსტრემისტულ ოპოზიციას, რომ რაიმე ბრალი წაუკენონ ჩვენს ხელისუფლებას. ინტერპელაციის წესით პრემიერ-მინისტრს კითხვები 9 დეპუტატმა გაუგზავნა, რომლებიც თავდაცვასა და უსაფრთხოებას ეხებოდა. მთავარი ავტორი იყო თეონა აქუბარდია, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილმა მწვავედ გააკრიტიკა. მასთან ერთად კრიტიკა მიიღეს იმ ოპოზიციის წევრებმაც, რომლებიც კანდიდატი ქვეყნის სტატუსისა და საქართველოს წინააღმდეგ ევროპულ სტრუქტურებში მუშაობენ. თქვენ წარსულში ჩარჩენილი პრემიერი ხართ. წარსულში ხართ თქვენ ჩარჩენილები. Ჩვენ გინდა წარსულის დაბრუნება საქართველოში. ჩვენ არაფერი გაიგეთებიათ, არაფერი საერთოდ ჩვენი ქვეყნის ევროპეიზაციის გზაზე. არაფერი. არც თქვენ და არც თქვენს ფარველ პოლიტიკურ ძალას, ნაც მოძრაობას. მტრობა არის ის, რომ დადიხართ თქვენ არ ვიცი, მაგრამ თქვენი კოლეგები ბრიუსელში და აქტიურად იყენებენ თავენ ფარველ ლობისტებს, რომ ქვეყანა არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მტრობა არის ის, როდესაც მახსოვს ძალიან კარგად ბრიუსელში დადიოდა თავად ბატონი სააკაშვილი, დავით ბაქრაძე და სხვები, თქვენი კოლეგები, რომ ქვეყანას არ მიიღო ვიზო რეჟიმი. ქავატონი სამნიძე რომ აქტიურობს, რომელიც მანამდე გამოირჩეოდა ვითომ კონსტრუქციულობით, ჩვენ ნახეთ მისი რადიკალური ბუნება. თქვენ აბსო არაფრით არ განსხვავდებით აი სააკაშვილის პარტიიდან. რუსეთის მხრიდან მომდინარე საფრთხეების გარდა, რომელიც უკავშირდება ჩვენს ოკუპაციას, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას. ყველაზე მთავარი გამოწვევა დღეს არის მეხუთე კოლონის მოქმედება საქართველოში. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მეხუთე კოლონამ ვერ მიაღწიოს ვერცერთ მიზანს. პრემიერ-მინისტრმა ამხილა გუბასანიკიძეც, რომელიც მისი თქმით 100,000 დოლარად გაიყიდა. დაპირისპირება იყო ხნომათა დარბაზში და პარლამენტის დერეფანშიც. სანიკიძეს ოცნება მძიმე შეურაცხყოფისთვის ფიზიკურადაც გაუსწორდა. ეს კაცი ოცნებდა მილიონ დოლარს, გახსოვთ ამის თაობაზე? ეხლა მე გვინდა გითხრათ, ეს კაცი როგორ გაიყიდა? როგორ მიეყიდა სააკაშვილს? 100,000 დოლარად გაყიდული არის ეს კაცი, რომ მიცოდეთ თქვენ ყველა. შენი შენ ნაძირალა. შენ ხარ გაყიდული კაცი. გუბაზის ნაირი არაკაცებს მინდა უთხრა, რომ თქვენ ნაირი მოღალატე ხალხი ვერ დაბრუნდება ხელისუფლებაში. შენ ხარ სულ გაყიდული კაცი. სულ გაყიდული მოღალატე კაცი ხარ. მოღალატეების ხელისუფლება ჩვენმა ხალხმა დიდი ხანი გაისტუმრა. ეს არ იყო ერთადერთი დაპირისპირება დღევანდელ სხდომაზე. მართველი გუნდისგან პასუხი მიიღო სალომე სამადაშვილმაც. სესიაზე ოპოზიციის ნაწილი თხოვნებითაც იყო წარმოდგენილი. ნაწილის მხრიდან კი ტრადიციულად საქართველოს საწინააღმდეგო გზავნილები გახმოვანდა. გთხოვთ. ძალიან გთხოვთ. გადაიყვანეთ მიხელ სააკაშვილი. მე წაგიკითხავთ მაია სანდუს სიტყვებს.
რომელიც ამბობს შემდეგს, რომ მე მინდა დავარწმუნო მოლდოვის მოსახლეობა, რომ არავითარი ომის საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ გვიცავს უკრაინა და სანამ უკრაინა იბრძვის, არ არსებობს მოლდოვაში ომის საფრთხე. ეს არის ნამდვილი პრეზიდენტი და ქვეყნის მეთაური. თქვენ არ ხართ ნამდვილი პრემიერ-მინისტრი და ქვეყნის მეთაური. მე თქვენ არ გადარებთ მაია სანდუს ნამდვილად. კუბილიუსები, ფოტიგები, კიდე ქალთო რაისა გვარი არ მახსოვს. გრიგოროვები და ასე შემდეგ. ნამდვილად არ არიან ჩვენი ქვეყნის მეგობრები. ისინი არიან ფასიანი ლობისტები კონკრეტული პარტიის, ნაციონალური მოძრაობის. Და ვერ განვიხილავ მათ რეკომენდაციებს. ქალბატონმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომელმაც დღეს კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ეს ქვეყანა იმსახურებს სტატუსს, ეს ხალხი იმსახურებს სტატუსს და ეს ქვეყანა მიიღებს ევროპის სტატუსს. მიმის გათვალისწინებით, რომ დღეს უცხო ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ხელისუფლება წარმოადგენს ხალხს და დარწმუნებულია, ხა ჩვენი კოლეგებიც ითქვიან, რომ რა თქმა უნდა იმსახურებს ამ ხელისუფლებითაც. ვინაიდან სამწუხაროდ სხვებს უფრო უსმენენ, ვიდრე შინაურებს. მართული გუნდის ლიდერების შეფასებით პრემიერმა ოპოზიციას 10-0 მოუგო. უმრავლესობის წევრებმა დღეს ბევრჯერ თქვეს, რომ საქართველოში მეორე ფრონტი არ გაიხსნება და საქართველო ღირსებით შევა ევროპაში. არავის მოჩვენებია ის ამბავი, რომ უკრაინის ხელისუფლების კონკრეტული მაღალჩინოსნები გამოდიოდნენ და პირდაპირ გვამუნათებდნენ და მოგვიწოდებდნენ ომში ჩართვისაკენ. და არც ის მოგჩვენებია, რომ ქართველი ოპოზიციონერები რადიკალური ოპოზიციის და მეხუთე კოლონის წარმომადგენლები მართლაც იმავე პერიოდში ხან ირიბად შავხროლს უწოდებდნენ საქართველოს, ხან ეგრეთ წოდებული NGO-ს წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებულ შემთხვევით არ ვამბობ, ბომბების ცვენას ამჯობინებდნენ თქვენ განცხადებას და ეს სინთეზი ამ ირიბი და პირდაპირი მოწოდებების შემთხვევით არ იყო და ეს არავის მოჩვენებია. ბოლო მცდელობა ჩვენი ოპოზიციისა იყო ეგრეთ წოდებული რუსული კანონის ნარატივი ზომბირებულად, აი ესე არა რუსულ კანონს და სიღრმეში არავის უნდა და ჩასვლა, იმიტომ რომ ეს იყო საუკუნის ფეიკი. მე აღმოჩნდა თურმე კანადაში, თურმე ბრიტანეთში, ლორდთა პალატამ უნდა დაამტკიცოს, თურმე ავსტრალიაშიც, თურმე ახალ ზელანდიაშიც, თავად ამერიკის შეერთებულ შტატებში თურმე მართლა თარგმანი ყოფილა. და რატომ არის საქართველოში რუსული, რომელიც ყველა დანარჩენ ქვეყანაში თურმე ამერიკულია? 4 დეპუტატმა აი ამ დარბაში თქვა, რომ პრემიერი ვერ ბედავს რუსეთის ხსენებას, პრემიერი ვერ ბედავს ოკუპაციის ხსენებას. იყო ასე თუ არა? 20% არის ოკუპირებული, ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული. ჩვენი ქვეყნის ისტორიულ მიწებზე დგას ოკუპანტი ქვეყნის ჯარები. და კიდევ ერთხელ, ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული. აი რას კადრულობთ? ამაზეა მხოლოდ ლაპარაკი. დღეს ეროვნული ინტერესი არის მშვიდობა, განვითარება, ჩვენი ოსი და აფხაზი დებისა და ძმებისათვის თქმა, რომ ჩვენ ამ საერთო ომს მშვიდობით მოვიგებთ, განვითარებით მოვიგებთ. ეს უნდა იცოდეს ჩვენმა ახალგაზრდა ნებისმიერმა და ღირსებით შევალთ ევროპაში. დიახ, ჩვენ გვექნება უთანხმოება ქართულ პარლამენტართანაც, უცხო ქვეყნის პარლამენტართანაც, ევროპარლამენტართანაც, რომლისთვისაც სააკაშვილი არის სინათლე და სხვა დანარჩენი სიბნელე. სახელმწიფოს რეკეტის შემოქმედები დღეს პოლიტიკური ექსტრემიზმის შემოქმედებად მოგვევლინენ. საზოგადოებაში იმის შეთავაზება, რომ თქვენ გჭირდებათ პოლიტიკური რევანშიზმი, ვერასოდეს ვერ მოიკიდებს ფეხს. შეცდომის დაშვების არც უფლება და არც ფუფუნება დღეს საქართველოს არ აქვს. ომი არ შედის არც ჩვენი, არც ევროპული უსაფრთხოების ინტერესებში. ინტერი მოგვადგა, ვიცით რასაც გავაკეთებთ, იარაღით ხელში ვიბრძოლებთ. მაგრამ ამავდროულად ისიც ვიცით, რომ ის რადიკალები, რომლებიც დღეს ომზე ბევრს გვესაუბრებიან, სად იქნებიან დამალულები, სოროში შემძრალები, არ გაქცეულან, არ დამალულან თუ სიები არ შეუდგენიათ და მტერთან არ ქონიათ კოლაბორაცია. დღეს კიდევ ერთხელ პრემიერმა 10-0 მოუგო დებატები რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს და კიდევ ერთხელ გააშიშვლა მათი ნამდვილი სახე, მათი უსუსური და ასევე პირდაპირ უთქო ცოტა უხეშად უინტელექტო სახე. ჩანს აშკარად ინტელექტის დეფიციტი. საქართველო იყო მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანა, სადაც უკრაინაში ომის დაწყების ფონზე იმართებოდა ანტისამთავრობო გამოსვლები. ამის შემდეგ თქვენ გახსოვთ, რომ მოხდა ის, რაც ჰქონდათ გათვლილი აკურიანის შეკრების მონაწილეებს და საქართველოს უსამართლოდ
armenii cea ca indată de status. Am ademenimat să des bagurianis că egmis ca în horțeleva, te este nișe igribe, nișe palametistin, imisatis rom, mai greu benat, helis pleba, da, și ca să neptrom, x cena zidgnen, NGO-bis, țarumat geneli. Țarumat genelebi, NGO-bis, aromat genelebi, rai sakmeba, NGO-bis, țarumat genelos, senazem, taurobis, gadat gomis, mătconit. Ise sakmeba, cum sinam dule și ise ni aria nara NGO-bi, ისინი სინამდვილეში არ საუბრობენ არა ქართველი ხალხის სახელით, არამედ ისინი საუბრობენ სხვა რამის სახელით. ანუ ჩხიკვაძე არის ის კაცი, რომელმაც დაწერა დასკვნა იმის შესახებ, რომ საქართველოს არ უნდა მინიჭებოდა კანდიდატის სტატუსი. აი ეს არის სერგო ორჯონიკიძე, თქვენი ანუ ჩხიკვაძე, რომელსაც დღეს დააბრალეთ ევროინტეგრაციის გულშემატკივრობა. დღეს ჰქონდა ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს ერთი წამოცდენა. მან აღნიშნა, რომ ისევ არა თუ არამედ რომ არ მიენიჭება დეკემბერში საქართველოს კანდიდატის სტატუსი, მათ უნდა ისარგებლონ ამით და უნდა აკირავონ ხელისუფლება. ასეთი წამოსდენები აქვს ხოლმე ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს, მაგიდვა გირჩი, რომ ასეთი წამოსდენები აქვს. ერთი რამ მინდა ვთხოვო რადიკალურ ოპოზიციას, რა თქმა უნდა ვიცი, რომ ამას არ შეასრულებენ, მაგრამ მინდა ვთხოვო თქვენ დაასვენეთ ეს ქვეყანა. Premier-ministrul შემაჯამებელ სიტყვაში ხაზგასმით აღნიშნა, რომ იცის ქვეყნის შიდა და გარემო მტრების გეგმების შესახებ. ხელისუფლება კი დგას ხალხის ინტერესების სადარაჯოზე. Მე მინდა ჩვენს ჩვენი ქვეყნის შიდა მტრებს და გარემო მტრებს უთხრა. Ჩვენ ყველაფერი ძალიან კარგად ვიცით, ძალიან კარგად ვიცით მათი გეგმების შესახებ, მათი ამოცანების, მათი მოქმედების შესახებ. Სახელმწიფო სამსახურები არის მოწოდების სიმაღლეზე, მე მინდა ყველას მადლობა გადაუხადო. Თქვენ ნახეთ, რომ სულ რაღაც ორ წელიწადში, უფრო ნაკლებ პერიოდში, ოთხი მცდელობა იყო ქვეყნის დესტაბილიზაციის და ქვეყნის ომში ჩართვის. ეს არის კონკრეტული ფაქტები, რომელიც მე მოვიყვანე და რომელიც შევახსენე ჩვენს დესტრუქციულ ოპოზიციას. მათგან რაც მოვისმინეთ, მოვისმინეთ ტყუილი, ტყუილი და ტყუილი. ეს არის მათი ხელწერა. ცრუ დემაგოგია, სიცრუე და ყოველგვარი უსაფუძო ბრალდებები და თავდასხმები. Opoziției sumravle soba martuali gundis pasuheb stomata darbași agarusmenda mat sasesio darbazi datoves ristuisac. Ga kritikas da kida vertxal aghinishna rom opoziției smier destabilizațiisken mimavali gzat zarumatebelia. Sakartveloshi ki shenarchundeba mshvidoba da kveqana gaxdeba evrokavshirisa da natos tsevri.